Ახლა კი გვერდდება კიდევ ერთი სტუმარი ნინო ლაცაბიძე. რუსთავის მერი უპასუხებს ჩვენს შეკითხვებს. ქალბატონ ნინო, მოგესალმებით. Მოგესალმებით, ქეთევან, მივესალმები ტელემაყურებელს. Თავის ბიუჯეტის პროექტი უკვე შეგაქვთ დასამტკიცებლად ქალაქის საკრებულოში. Საინტერესოა, როგორია პარამეტრები? Ძალიან მნიშვნელოვანი ზრდა გვაქვს, რაც ყველაზე მეტად გვახარებს ბიუჯეტში. Შეიძლება ვთქვათ, რომ უპრეცედენტოა დღეს რუსთავში ბიუჯეტის პროექტი, რომელიც მომზადებულია, რომ შევადაროთ, გასულ წელს რუსთავის ბიუჯეტი დაიწყა 50 მილიონით, დღეს პროექტი მომზადებულია 81 მილიონზე, ანუ 31 მილიონით იზრდება ბიუჯეტი. Მნიშვნელოვანია ის, რომ ეს, რა თქმა უნდა, კიდევ შეიცვლება მთელი წლის განმავლობაში. Ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად სხვადასხვა მიმართულებით ვიმუშაოთ, რომ ბიუჯეტი კიდე უფრო გაიზარდოს და კიდე უფრო მეტი პროექტის და სერვისის განხორციელების შესაძლებლობა ჰქონდეს. Თუმცა ეს არსებული ბიუჯეტიც ძალიან ბევრ შესაძლებლობას გვაძლევს, რომელიც გადანაწილებულია სხვადასხვა მიმართულებით, მაგალითად სოციალური მიმართულება და ჯანდაცვა რჩება პრიორიტეტად. Ჩვენ აი მაგალითისთვის შეგვიძლია მოვიყვანოთ მედიკამენტების დაფინანსება, მაგალითად ორმაგდება და ორმაგი ოდენობით შეეძლება მოსახლეობას, რომ მედიკამენტებით ისარგებლოს. ოპერაციის ხარჯებზე კიდე უფრო გაზრდილი იქნება თანადაფინანსება. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვეტერანებისთვის მაგალითად იგივე მედიკამენტები, ოპერაცია აბსოლუტურად არ აქვს მნიშვნელობა, სოციალური სტატუსი ექნება თუ არა, მუნიციპალიტეტის მხრიდან ექნება ძალიან მაღალი მხარდაჭერა. Შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველა პროექტი ისევ გაგრძელდება და ყველა სერვისი სოციალური და ჯანდაცვის მიმართულებით, მაგრამ დაემატება კიდევ ახალი სერვისები და ამის შესაძლებლობას ეს ბიუჯეტი ნამდვილად იძლევა. Კაპიტონ ნინო, ცენტრალური სტრუქტურა, რომელიც დიახ, ისმენთ. Ისმენთ და ასრულებთ. Ინფრასტრუქტურაზეც აუცილებლად მინდა ვთქვა, ინფრასტრუქტურა არის ერთ-ერთი მთავარი, სადაც ჩვენ ვამბობთ, რომ პრიორიტეტად ავარჩიეთ უსაფრთხოება და უსაფრთხო გარემო და აქ გვაქვს ავარიული შენობების პრობლემები. Რამდენიმე კორპუსია მაგალითად ჭყონდიდელის დასახლებაში, რომელიც ძალიან ყისიერ ჩარევას საჭიროებს. უსაფრთხოების კუთხე ჩვენ გათვალისწინებული გვაქვს ავარიული შენობა ნაგებობების გამაგრება რეაბილიტაციაზე, თანხები, ასევე ლიფტების საკითხი, რომელზეც ჩვენ ძალიან ბევრ საუბრობდით წინასაარჩევნო. Ჩვენ დავიწყეთ ლიფტების რეაბილიტაციის პროგრამა, აქ 3 მილიონი ლარი გვაქვს გათვალისწინებული, ასევე მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები ჯამში რო ავიღოთ და შევადაროთ, გასულ წელს იყო 7 მილიონი ლარი ინფრასტრუქტურის კუთხით გათვალისწინებული, დღეს გვაქვს 17 მილიონი ლარი. მაგალითად ვაპირებთ მოქალაქეთა მომსახურების ცენტრის მშენებლობა, სადაც მუნიციპალური სერვისები იქნება ერთ სივრცეში თავმოყრილი, მაგალითად მოსწავლე ახალგაზრდობის სახლის რეაბილიტაცია იგეგმება ახალი არაფორმალური განათლებისთვის, ახალი ბიბლიოთეკის კონცეფციის მშენებლობა, ახალი საბავშვო ბაღის მშენებლობა, ეს არის მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები და ასევე განათლება იქნება ჩვენი ქალაქის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. განათლების კუთხით ჩვენ ვაპირებთ, რომ კაპიტონ ნინო, აუცილებლად მინდა გითხოთ კიდე უფრო მეტი. Ცენტრალური ბიუჯეტის პროექტის ერთ-ერთი პრიორიტეტი მომავალი წლიდან არის საჯარო მოხელეებისთვის ხელფასების ზრდა. რუსთავში რა იგეგმება ამ მიმართულებით? Tu ikneba siakhle rama. A ki რუსთავის ბიუჯეტის პროექტში გათვალისწინებული არის მუნიციპალიტეტში დასაქმებულებისთვის ხელფასების ზრდა. განსაკუთრებით ჩემთვის მნიშვნელოვანია დასუფთავების სამსახურში ხელფასების ზრდა, იმიტომ რომ ეს ადამიანები კოვიდის მიუხედავად აქტიურად არიან და მთელი დღის განმავლობაში ზამთარში, ქარში, სიცივეში შრომობენ იმისთვის, რომ ქალაქი იყოს მოწესრიგებული, იყოს სუფთა. ამიტომ მახარებს ის ფაქტი, რომ დასუფთავების თანამშრომლებს მოემატებათ. ავტობუსები ჩავანაც ცვლად გასულ წელს 40 ახალი ავტობუსი დადის დღეს რუსთავში და მძღოლებს ჰქონდათ საკმაოდ დაბალი ხელფასი და აქაც გვექნება ზრდა. მათი შრომის საპირწონედ აუცილებელია, რომ ღირსეული ხელფასი იყოს ბაღებში, სადაც ჩვენი შვილები იზრდებიან და ბაღებში აუცილებელია კიდევ შენარჩუნდეს ტენდენცია ხელფასების ზრდა და ბაღის თანამშრომლებს მოემატებათ ხელფასი, გამწვანების თანამშრომლებს, და ფიქრობ, რომ ღირსეული ხელფასები იქნება სწორედ იმის გარანტია, რომ რუსთავში მუნიციპალური სერვისების ხარისხი კიდევ უფრო გაუმჯობესდება. ჩვენ ძალიან მაღალ სტანდარტს ვაწესებთ და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ხელფასებით და კიდევ სხვა მოტივაციით ჩვენ შევძლებთ, რომ გავზარდოთ მომსახურება იმ სერვისების, რომელი სერვისებიც გვაქვს ქალაქში. გასაგებია და ბოლოს აუცილებლად მინდა გითხოთ, ახალი საკრებულო ჯერ არ შეკრებილა, რატომ გადაწყვიტეთ ბიუჯეტის პროექტის მოქმედ საკრებულოში შეტანა?
Canonit არის გათვალისწინებული, რომ არაუგვიანეს 15 ნოემბრისა ბიუჯეტი უნდა შევიდეს წარმომადგენლობით ორგანოში, საკრებულოში და საკრებულოს უნდა რაც უფრო მეტი დრო ექნება იმისთვის, რომ როგორც კომისიის ფორმატში, ასევე ფრაქციულ ფორმატებში ბიუჯეტის სხვადასხვა მიმართულებები განიხილონ, ალბათ უფრო უკეთესია, იმიტომ რომ საკრებულო არის წარმომადგენლობითი ორგანო, სადაც ქალაქის პოლიტიკა ზოგადად უნდა განისაზღვროს და ბიუჯეტი არის მთავარი დოკუმენტი ჩვენი ქალაქის სამომავლო გეგმებისთვის, ამიტომ რაც უფრო მეტი დრო ექნება საკრებულოს განსახილველად, ალბათ უფრო უკეთესია, ისედაც კანონი გვავალდებულებს, რომ 15 ნოემბრამდე ბიუჯეტი უნდა შევიდეს საკრებულოში. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა, ნინო ლაცაბიძე რუსთავის მერი პასუხობდა ქრონიკის შეკითხვებს.